მეგობრებო, ყველას გილოცავთ მოციქულთა სწორისა და ქართველთა გამანათლებლის წმინდა ნინოს ხსენების დღეს. განსაკუთრებით ვულოცავ ყველა ნინოს და რა თქმა უნდა თქვენ ყველას გულითადად გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს. გფარავდეთ წმინდა ნინოს მართლით თქვენ და თქვენს ოჯახებს, წმინდა ნინომ დალოცოს, გააძლიეროს, გაამთლიანოს და აკურთხოს სრულიად საქართველო. ამინ. მეგობრებო, წმინდა ნინოს ხსენების დღეს ქართული მართლმადიდებელი ეკლესია წელიწადში ორჯერ აღინიშნავს: 1 ივნისს წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის დღეს და ხვალ 27 იანვარს მისი გარდაცვალების დღეს. ასევე ტრადიციისამებრ მე, ანუ ეკლესიურად დღეს საღამოს უკვე არის მისი დღე, ანუ ხსენება უკვე მოდის, შემოდის, ესე ვთქვათ 27 იანვარი და მე ყოველთვის უკვე არღზე არის ატვირთული მისი წმინდა ნინოს ცხოვრების შესახებ, მისი ესე ვთქვათ მოკლე ცხოვრება და ღვაწლი და ვისაც გაქვთ სურვილი, გადადით არხზე, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და უყურეთ და მოусმინეთ. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ. ამინ. მადლობა.